სულებით აშკარა გახდა, რომ ეს საგამოძიებო სამსახური ფინანსთა სამინისტროზე გადაიქცა ჩვეულებრივ პოლიტიკური დევნის იარაღად. აქ მათ გამოაცხადეს, რომ აი ჩვენ ებრძვით იმას, რომ არსებობს რაღაც საზედამხედველო საბჭოები და ამ საბჭოებში იყვნენ არაკომპეტენტური ადამიანები. ასე გამოეხმაურა დღეს მერის შეპესების სამეთვალყურეო საბჭოებთან დაკავშირებით ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის მიერ დაწყებულ გამოძიებას კონსტანტინე გაბაშვილი. ჩვენს მიერ მოპოვებული ქალაქ თბილისის მერის ამ დადგენილების თანახმად, მეშვიდე მოწვევის პარლამენტის დეპუტატი შეპესე სინათლის ქალაქის სამეთვალყურეო საბჭოს წევრად 2012 წლის 4 დეკემბერს დაინიშნა. მისი ყოველთვიური შრომის ანაზღაურება განისაზღვროს 2500 ლარის ოდენობით. გაბაშვილის გარდა ამავე შეპესე სამეთვალყურეო საბჭოში სხვადასხვა დროს 2500 ლარიანი ანაზღაურებით კიდევ 12 პირი დასაქმდა, მათ შორის საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა ყოფილი მინისტრი ვლადიმერ ვარძელაშვილი. 2003-2012 წლებში საქართველოს პარლამენტის წევრი კობა ხაბაზი, წყალტუბოს ყოფილი მაჟორიტარი დეპუტატი მამუკა სანებლიძე, პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარის დავით ბაქრაძის მეუღლე მაკა მეტრეველი, 2009-2012 წლებში დიასპორის საკითხებში საქართველოს სახელმწიფო მინისტრი მირზა იგივე პაპუნა დავითაია, 2009-2012 წლებში იმერეთის გუბერნატორი ლაშა მაკაცარია. ლაშა მაკაცარია ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურში დღეს დაიკითხა. მე იქ ვუშაობდი დაახლოებით 2000. იქამდე სანამე საბჭო გაუქმდებოდა, ჩემი აზრით მისი გაუქმება არ იყო სწორი და უნდა გაგრძელებულიყო მუშაობა. იქიდან გამომდინარეობა, მას შეეძლო ძალიან ბევრი სასიკეთო საქმის გაკეთება კონკრეტულად ამ ქალაქში. კონკრეტულად ეს ადამიანები შეიყვანეს 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ, როდესაც ასე ვთქვათ, უმუშევრად დარჩა თავიანთი ნაციონალური მოძრაობის ელიტა და დაასაქმეს აბსოლუტურად ფუნქციო პოსტებზე. ეს არის პირდაპირ თბილისელების ფულის ძარცვა. 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებიდან 22 დღეში ქალაქ თბილისის მთავრობის მიერ გამოცემული ამდადგენლებით სამეთვალყურეო საბჭო მერიის მიერ დაფუძნებულ კიდევ ერთ შეპესეში თბილისერვის ჯგუფში შეიქმნა. 2500 ლარიანი ანაზღაურები თანამდებობაზე აქ 9 პირი დაინიშნა, მათ შორის არიან მეშვიდე მოწვევის პარლამენტის დეპუტატი ეკა ხერხეულიძე, 2012-2013 წლებში სახელმწიფო რწმუნებულის გუბერნატორის მოადგილე ბადრი ბასიშვილი, 2008-2012 წლებში გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების მინისტრის მოადგილე, 2013 წლის სექტემბრიდან დღემდე თბილისის განვითარების ფონდის ხელმძღვანელი დავით იოსელიანი, საქართველოს პარლამენტის აპარატის ყოფილი უფროსი დავით ჯანიაშვილი, მეშვიდე მოწვევის პარლამენტის დეპუტატი ამჟამად სამგორის რაიონის გამგებელი გიორგი ხახნელიძე. მუნიციპალური შეპესეების სამეთვალყურეო საბჭოებმა არსებობა შარშან 30 დეკემბერს შეწყვიტეს, იმის მიუხედავად, რომ საკრებულო მათი გაუქმება 6 თვით ადრე მოითხოვა. ასე შესაძლოა ჩვენ თბილისის ბიუჯეტის დამტკიცება არ დამტკიცების შესახებ მსჯელობდით და ერთ-ერთ საკითხად ვაყენებდით საჭიროებას აი ამ ბორდების სამეთვალყურეო საბჭოების გაუქმებისა, მათ გაიზიარეს ჩვენი შეხედულება, იმიტომ რომ მათ სურდათ ჩვენ ბიუჯეტი დაგვემტკიცებინა და მათ ეს კარგი გავაუქმებთ. ამ ეს ნიშნავს იმას, რომ ისინი ადასტურებენ ამეთი, მათ დაადასტურეს ამეთი, საერთოდ არ იყო საჭირო, ჩვენ რომ იმუშავებდა აღნიშნული სიპები, აიპები, ეს ორგანიზაციები სამეთვალყურეო საბჭოების გარეშე. იურისტ ირაკლი კერესელიძის შეფასებით სახეზია სახელმწიფო სახსრების მითვისება გაფლანგვა. მისი თქმით, პირებმა მიცამ საბჭოების შექმნის გადაწყვეტილება მიიღეს, თანამდებობა ბოროტად გამოიყენეს. რეალურად ეს საჭიროა აუცილებლად, რომ გამოძიება იქნას ბოლომდე მიყვანილი, გამოიკვეთოს კონკრეტული პასუხისგებლობა, არამარტო იმ პირების, ვინც რეალურად ბიუჯეტში ჭამდა, არამედ იმ ადამიანების, ვინც შექმნა ამ ბიუჯეტის განადგურების და მისაკუთრების წინაპირობები. მუნიციპალურ შეფასებებთან სამეურვეო საბჭოების შექმნის საკითხზე გამოძიება, რომ მიმდინარეობს, გუშინ გახდა ცნობილი. მას შემდეგ, რაც საბჭოების ყოფილი წევრები ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურში დაკითხვაზე დაიბარეს, ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ გამოძიებას უკვე უწოდა პოლიტიკური დევნა. საგამოძიებო სამსახურმა კი პოლიტიკოსებს პოლიტიკური განცხადებებისგან თავის შეკავება ურჩია.